ინტეგრაციის მარშრუტები. გამარჯობა, დღევანდელი გადაცემის თემაა შობა ახალი წელი ქართულ ემიგრაციაში. გადაცემას გაუძღობი მე, ჟურნალისტი იამა ხარაძე, პროექტის ავტორი ნანა ლომიძე, ხმის რეჟისორი თამარ ჯანიაშვილი, მიმართულების პროდიუსერი ნათი არველაძე. გადაცემის თემასთან დაკავშირებით უპასუხებთ რადიო მსმენელთა შეკითხვებს. მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში, შეგახსენებთ ტელეფონის ნომრებს 240-91-92, 240-90-92. გადაცემა ემიგრაციასა და ემიგრანტებზე. ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს საღამოს 6-დან 7-მდე. გრძელდება საახალწლო მილოცვები. საქართველოში კიდევ ერთი ძველი სტილით 31 დეკემბერი 13 იანვარს დადგება და მიზეზი ახალი წლის მილოცვებისა და აღნიშვნის გრძელდება. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ქართული ემიგრაციის მუზეუმის წამყვანი სპეციალისტი ქაბოტონი რუსთან კობახიძე. გილოცავთ ქაბოტონ რუსთან ახალ წელს, წარმატებებსა და სურვილების შესრულებას გისურვებთ ამ წელს და შემიძლია ვთქვა, რომ ამ სურვილების ნახევარზე მეტი ალბათ ქართული ემიგრაციას უკავშირდება და ჩვენთან სტუმრობის დავარი მიზანიც ეს არის ამ საახალწლო დღეებში, რომ მოიცალეთ და მიუხედავად ამ განწყობებისა მობძანდით ჩვენთან ეთერში. ძალიან დიდი მადლობა. ყოველთვის სიამოვნებით გეწვევით, იმიტომ რომ თქვენ ძალიან დიდ საქმეს აკეთებთ, ქართულ საქმეს, და ეს მოვალეობაცაა ჩვენი, რომ ემსახუროთ ჩვენ ქვეყანას და ჩვენ ხალხს, რომ აქაც და იქაც სამანს იქეთ. გილოცავთ მეც უპირველეს ყოვლისა ქრისტე შობის მშვენიერეს დღესასწაულს და ახალ წელს. ნამდვილი ახალი წელი ფაქტიურად 14-ში დგება და ჯერ კიდევ წინ გვაქვს ეს მილოცვები. რა გითხრათ, აბა, მე დიდი მოლოდინი მაქვს, რომ ამ წელს მაინც რაღაც ძალიან ბევრი სასიკეთო ზრები იქნება, როგორც აქაურ, ისე იქაურ ქართველობაში. საერთოდ ძალიან მტკივნეული საკითხია. პირველი ტარგის ემიგრაციის თაომავლები. დიახ, პირველი ტარგის ემიგრაციის თაომავლები ღვთისწყალობით ცოცხლები არიან. სამშაბათს მოგვილოცეს სხვათა შორის მინდა აღვნიშნო თურქეთის ქართველობა, პარიზში მცხოვრებმა, ზოგადად პირველი ტარგის ემიგრაციის თაომავლებმა და ეს ძალიან ცოტი მოსაფერებელი ხალხია ჩვენთვის. ნამდვილად მოსაფერებელი, გასაფრთხილებელი, რომლებიც აძლიერებენ აი ამ ტრადიციებს. აძლიერებენ და რა თავარია, აი ჩვენ ცნობიარია მათ. ცოცხალი მაგალითი გვყავს აი საქართველოსადმი განუსაზღვრელი სიყვარულისა და ქართული კულტურის და კონკრეტულად სიმღერის, ძველი ქართული სიმღერების, საგალობლებისა და ხალხური სიმღერების დიდი არის შემოქმედი და დიდი ფარველი და გამავრცელებელი ბატონი ოთარ პატარიცი. ოთარ პატარიც მოგილოცავდათ აუცილებლად, რასაკვირველია ჩვენ საკურატოდებს. საერთოდ ძალიან აქტიური ადამიანია, ძალიან სათუთი, ძალიან ფაქიზი და მიხარია, რომ ძველი ემიგრაციას ყავს ასეთი წარმომადგენელი, ერთ-ერთი, არა ერთადერთი, საბედნიეროდ ერთ-ერთი ასეთი თბილი და გემრიელი ქართველი, თუ შეიძლება ასე ვთქვათ. და სხვათა შორის უნდა გითხრათ, რომ ბატონი ოთარი ის კატეგორია, რომელიც ჩარჩოებში არ ექცევა ურთიერთობების დროს და ის სხვათა შორის დღევანდელ ქართველ ემიგრანტებსაც ძალიან ემეგობრება. აი თუნდაც სულ ახლახან სექტემბერში დაარსებული ქართველ ემიგრანტთა მსოფლიო ლიგა, როგორც იცით თქვენ, ესწრებოდით ამ მათი პრეზენტაციას ჩვენს მუზეუმში, ქართული ემიგრაციის მუზეუმში. ერთ-ერთი პირველი კი არა, პირველი ჩაერთო ბატონი ოთარ პატარიძე პარიზიდან და მიულოცა და რაც თავარია გაწევრიანდა ამ ორგანიზაციაში. ეს ძალიან დიდი სტიმულია თანამედროვე ემიგრანტებისადმი, იმიტომ რომ ემიგრანტებისათვის, იმიტომ რომ თანამედროვე ქართულმა ემიგრაციამ არიცის ის ძველი ემიგრაციის ცხოვრებისა და მოღვაწეობის შესახებ, ცოტა რამ იცის. ეს არ არის მათი ბრალი, მიუხედავად იმისა, რომ 80-იანი წლებიდან ჯერ მანამდე კიდევ არსებობდა ბატონი რევას თაბუკაშვილის ფილმები, კანტიკუნტად რაღაც იწერებოდა, 80-იანი წლებიდან აქტიურად იკვლევდა და
ამ ყველაფერს და წერდა, აქვეყნებდა პერიოდულ გამოცემებში თქვენი ციტ ბატონი გურამშარაძე, ხოლო 94 წელს მან დააარსა ქართული ემიგრაციის მუზეუმი, რომელიც მთლიანად აი ამ პოლიტიკურ ემიგრაციას ეძღვნება, რომელიც 21 წელს იძულებული გახდა რომ გასულიყო საქართველოდან. მაინც საზოგადოებამ სამწუხაროდ არ იცის ბევრი რამ ძველი ემიგრაციის ცხოვრებაზე და სწორედ ქართველ ემიგრანტთა მსოფლიო ლიგის მთავარი და უმთავრესი ამოცანა ეხლა ის არის, რომ ჯერ ერთი ერთიანობა უპირველეს ყოვლისა რაც ეგრედიგად ჭირდება, არა მარტო ემიგრაციას, არამედ მთლიან საქართველოს ჭირდება, საზოგადოებას ჭირდება ჩვენსაც, გააცნოს სწორედ ჩვენი წარსული იმისათვის, რომ წარსულზე ავაშენოთ მომავალი. სხვაგვარად არ მოხდება არაფერი. საძირკვლის გარეშე სახლი არ აშენდება და დეკამბერიდან თქვენ ბრძანდებით ამ ლიგის წევრი. და როგორ ფიქრობთ, როგორი იქნება 2015 წელს თქვენი სამუშაო გეგმა? რა იქნება აქტუალური, მნიშვნელოვანი, რადგან ვინაიდან თქვენ ხელმძღვანელობთ სწორედ ძველი ემიგრაციის კვლევებს, რომელიც ჯერ კიდევ ბევრი მასალა, დოკუმენტი ჩვენთვის არის მიუწვდომელი. ახლა და მოგახსენოთ, რომ საერთოდ ქართველ ემიგრანტთა მსოფლიო ლიგის ხელმძღვანელი ქალბატონი ელიზაბელაშვილი, რომელიც ჩემი უნივერსიტეტელი მეგობარი გახლავთ და კარგა ხანს პაუზა იყო ჩვენს ურთიერთობაში, რადგან ის გაემგზავრა და უკვე 12 წელი ამერიკის შეერთებული შტატებში ცხოვრობს, მან მომძებნა თავად სხვათა შორის და თითქოს იმ დღიდან დაიწყეთ ურთიერთობა, რა დღესაც შეწყდა ჩვენი ურთიერთობა ფიზიკურად, რომ სულიერი კავშირები არ წყდება ადამიანებს შორის. კიდევ ერთხელ დავრწმუნდე ამაში და ეს ორივემ ერთად აღნიშნე სხვათა შორის და ქალბატონი ელზა არის ძალიან აქტიური ადამიანი, ძალიან ეროვნული ცნობიერებით, ამას უდიდესი მნიშვნელობა აქვს იმ დიდი საქმისთვის, რასაც ის შეეჭიდა და ამავე დროს არის ხმალამოღებული დამცველი ზნეობრივი ნორმებისა. ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. იგი არის ჭეშმარიტი ქრისტიანი მართლმადიდებელი. თქვენ იცით, რომ ამ საზოგადოების, ანუ სოფლიო ლიგის, ქართველ ემიგრანტთა სოფლიო ლიგის საპატრიო თავმჯდომარეობა ჩვენ თხოვეთ ჩვენს უწმინდესსა და უნეტარეს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ილიამ მეორეს, სოციალური ქსელით ჩვენს უწმინდეს მიულოცეს ლიგის წარმომადგენლებმა და პირადად ქალბატონმა ელისამ შობის დღესასწაული და მე დღეს ვისარგებლებ შემთხვევით და აქედან მიულოცავ. მერთმა გააძლიეროს ჩვენი პატრიარქი და მრევლი უმრავლოს და გაუძლიეროს. ეს იქნება პატრიარქი. ასევე უცხოეთ. მნიშვნელოვანია ამ საკითხს მინდა შევეხო, ქალბატონთან შობა ახალი წლის მეორე დღეა და ეს დღეები გრძელდება განსაკუთრებით უცხოეთში მცხოვრები ჩვენი თანამემამულეებისთვის და ეს მნიშვნელოვანია, როგორც აღნიშნეთ, ძველი ემიგრაციის წარმომადგენლებისთვის, ასევე ახალი ემიგრაციის ტალღისთვის, რადგან სწორედ ტაძარი, ეკლესია იქ წარმოადგენს იმ ადგილს, რომ სადაც შეიძლება მათ იპონ ერთმანეთი და სულიერი სიმშვიდე და გაერთიანება და იმედი, გარკვეული იმედია ეკლესიიდან. შობის დღე მათთვის ამ ნიშნითაც განსაკუთრებულია, ვიდრე ჩვენ ამას ვაფასებთ საქართველოში. ფიქრობ ძალიან მაუბნებაში ვართ ამ თვალსაზრისით. დიახ, მე უპირველეს ყოვლისა დავასრულე პირველ წინა კითხვაზე პასუხს, ანუ გეგმებზე. გეგმები ძალიან დიდი აქვს ქართველ ემიგრანტთა მსოფლიო ლიგას, მაგრამ მე შორეულ გეგმებზე არ ვისაუბრებ. უახლოესი გეგმები არის ის, რომ ვაპირებთ სერიოზული ლიტერატურული ჟურნალის გამოცემას. ეს იქნება სავარაუდოდ კვარტალში ერთხელ. ჯერ არა ვართ ბოლომდე ჩამოყალიბებული, მაგრამ არის ეს იდეაში. თქვენ იცით, რომ მათ პირველი განაცხადი გააკეთეს, რომ პოეტური კრებული გამოსცეს ბატონი საშა გველესი ანის კარგი პოეტი გახლავთ ძალიან და თქვენ მე მგონი გაქვთ ეს კრებული და ძალიან ბევრი გეგმები მათ უნდა ჩაერთონ ყველა იმ პროექტში, რასაც ქვია საწარმოების შექმნა საქართველოში და ანუ უნდა შექმნან ბაზა იმისთვის, რომ ვისაც სურვილი აქვს დაბრუნდეს საქართველოში, ხელი შეუწყონ სახელმწიფოსთან ერთად, რა საკვირველია. და ეს იდეებია და
უკვე მოძრაობაც დაწყებული ამ მიმართულებით და მე ვფიქრობ რომ ამ წელს ძალიან სერიოზული ნაბიჯები გადაიდგმება ამის იმედი მაქვს იმიტომ რომ სათავეში დგას ნამდვილად მონდომებული ქალბატონი ალბატონი ელიზაბელაშვილის სახით და მე პირადად დიახ რამე ხო ახლა საშუალება გვაქვს ქავდარუსთან მკაცრავად რომ შეგაწყვეტინოთ ათენის კულტურის ცენტრის კავკასიის დირექტორი გვერთვება ავთანდილ მიქაბერიძე მოგესალმებით ბატონო ავთანდილ ბატონო ავთო გესმით ჩვენი ბატონო ავთანდილ მოგესალმებით გილოცავთ შობა ახალწელს ასევე მოგილოცავთ ბატონო ავთო რას გვეტყვით გასული წლის შესახებ როგორი იყო იგი ქართული კულტურის ცენტრისთვის რა იყო მნიშვნელოვანი ну первый раз мне тмида შეუერთე საერთო მოლოცვებს და მიულოცოს თელ საქართველოს ქართულ დიასპორას უცხოეთში რომელსაც თული რომი ჩვენი ისტორიული დიასპორაც არის ბერძნების ქართველი ბერძნების ქართველი ებრაელებიც და ასე შემდეგ მინდა ის სრულად ყველას მივესალმო და მიულოცო და სამდეგი ახალი წელი ძველი და გასული უკვე ახალი წელი ჩვენ ძალიან აღფერი წელი ქონდა, მინდა გითხრათ, მოგესალმებით, რომ ჩვენი ცენტრი არის ეს კომპლექსური მიმართულების, სხვადასხვა მიმართულებები გვაქვს, ძირითადად არის საგანმანათლებლო მიმართულება, მაგრამ არის ასევე სპორტიც, ახლა გვაქვს უკვე ფეხბურთის გუნდიც, რომელიც ჯერჯერობით მინი ფეხბურთს თამაშობს, რვა კაცია, მაგრამ ფიქრობთ, რომ სერიოზულ ძალას წარმოადგენს. ეს წლებო შაშანდელი შენაძენი, ანუ 2014 წლის კავკასიის სახელით მონაწილეობს უკვე საბერძნეთში ტურნირებში და ჯერჯერობით უკვე მე-6-ე თამაშს თამაშობს დღეს და ალბათ 5 მოგებული აქვს, ფიქრობ დღესაც მოიგებს. ასევე ძალიან აღფერი წელი ქონდა ჩვენ სამედიცინო ცენტრის მიმართულებით, რომელიც ასევე კავკასიის მიერ არის დაარსებული და პარალელურად ფუნქციონირებს ათენში. ძალიან ბევრ ადამიანს დავეხმარეთ ყოველ შემთხვევაში გვაქვს ძალიან სერიოზული წარმატებები თორსაც რომ არა მარტო თქვა იქ კონკრეტული ისინი იყო თქვა აღმოჩენილი არამედ პრევენციული ზომებიც იქნა მიღებული ბერძნულ სამედიცინო ცენტრებთან თანამშრომლობაში თვითონ საბერძნეთის ჯანმრთელობის სამინისტროსთან თანამშრომლობაში ძალიან სერიოზულ ასე თქვა წარმატებებს მივახციეთ. Ну, а შეხება საგანმანათლებლოს კონკრეტულს წელს აღარ აკვავს, ასე იგი შეშენ უკვე ნახევარი წლის მანძილზე აღარ ყოლია საბავშვო ბაღი, რომელიც სადაც ისე პირობითად სახალხო საბავშვო უნივერსიტეტს უწოდებდი. მაგრამ იმის გამო რომ პედაგოგი დაბრუნდა საქართველოს ძალიან მივესალმები ჩვენ შეუწყოთ ხელი დაბრუნებული ოჯახით, ამის შემდეგ უკვე გადავწყვეტ აღარ ქონოდა საბავშვო ბაღი. და სამაგიეროდ განვავითარეთ სახალხო უნივერსიტეტის მიმართულება, რომელიც ძალიან ჭირდება ახალ ემიგრაციას, განსაკუთრებით ახალგაზრდებს, რომლებსაც დაწყებული აქვს განათლება მიღებული უმაღლესი, ან საერთოდ ვერ მოასწრეს, ან უცხოეთში სწავლობდნენ და მეორე აღარ გააგრძელეს და საბერძნეთში აღმოჩნდნენ. ეს შესანიშნავი აუდიტორია შეიქმნა ათენში, სმენელთა აუდიტორია, რომელიც უსმენს ამონებით სერიოზულ სტუმრებს ჩვენ ყავდა. საფხულის აქეთ ძალიან ბევრი გამოჩენილი ახალგაზრდობის ცნობილი ინტელექტუალი ქართველი მწერალი თუ პროფესორი როგორც არის ასოტურაშვილი ლაშა ბუღაძე ქეთი ნიჟარაძე ეხლა ელოდებით ბატონ გია ბუღაძეს ამ თვეში და ისიც საჯარო ლექციები წარდგებიან ახალგაზრდების წინაშე ყავს ბერძენი მწერლებიც ხშირად სტუმრად და ესეთი საინტერესო მიმართულება შეიქმნა. ბატონო ავთანდილ, თქვენ ახსენეთ სახალხო უნივერსიტეტი და რას გულისხმობს, რით განსხვავდება ისეთი აკადემიური უნივერსიტეტებიდან? ანუ როგორ ეხმარებით თქვენ ქართულს? არსებობდა, არ ვიცი, ახლა არსებობს თუ არა საქართველოს, არ არსებობდა ყოველ შემთხვევაში, ეს არის უფრო ესეთი სამ შემეცნებითი მოხსენებები უფასოა, სადაც შეუძლია ხალხს სვენელს კონდეს სწორება იმ თანამედროვე იმ დონის მეცნიერების მიღწევებს რაც დღეს არის ყველაზე აქტუალურ მიღწევებს მყავდეს პირველ ხარისხოვანი ასე ვთქვათ ლექტორები სხვადასხვა ფუნქციით ჩამოდიან ათენში და ჩვენ სარგებლობ შემთხვევით ვახვედრებ ამ ახალგაზრდობას და პირველ რიგში ეს არის საჯარო ლექციები
სადაც ფიქრობთ, რომ დიდ საზრდოს ღებულობენ ცოდნის მიღების არაჩვეულებრივი საშუალება ჩნდება. თუ ამას უფრო სისტემატურ ხასიათს მიცემთ, მიმედოვნებ რაღაც დაფინანსების ფარგლებში მოვახვედრებთ, რომ ლექტორების ასე ვთქვათ, ხარჯები მაინც ანაზღაურდეს, ვთქვათ, მოგზაურობის, რომელიც ჯერჯერობით არ დაგჭირვებდა ყოველთვის რაღაც სხვა გზებით ვახერხებთ. მაშინ შეიძლება რამდენიმე ლექციის შემდეგ უკვე მივცეთ გარკვეული ცნობა, რომ დაესწრო 10, ვთქვათ, საჯარო ლექციას და იყო აქტიური მსმენელი. ფიქრობ, ეს არ იქნება ცუდი მისი მომავალი, ვთქვათ, ისე სასწავლო კარიერისთვისაც თუ ზოგადად ცხოვრებაშიც. ეს არის აი საგანმანათლებლო ესეთი მიმართულება, ლექცია, სემინარი, მასტერ კლასები. ჩვენ მუსიკაში გვაქვს ხშირად ასეთი მასტერ კლასები, კოლია ბატონი ანზურერქო მაიშვილი, რომ არცხილაძე უკანასკნელად ასევე ჩაატარა 10 დღის მანძილზე მუსიკა. თქვენ იცით, რომ ჩვენ გვაქვს მუსიკალური მიმართულება, დიდი გუნდი გვყავს და არის ნიჭიერი ინდივიდუალური მუსიკოსი, რომელთაც ჩვენ დავეხმარებით და ვეხმარებით სისტემატურად, რომ სწავლა გააგრძელონ. მე ზოგმა თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში ახლა ყავს ერთი პატარა გოგონა, რომელიც ავსტრიაში წავიდა სასწავლებლად და ფიქრობს, რომ სერიოზულ განაცხადს გააკეთებს საოპერო კარიერაშიც. წარმატებებს გისურვებთ. ბატონო ავთო, როგორ შეხვდა ქართული დიასპორა შობა ახალ წელს? როგორც ვიცი, საბერძნეთი თანამედროვე კალენდარს იშველიებს და 25 დეკემბერს აღნიშნავს. და როგორ იყო ქართული ახალი წელი საბერძნეთში? შობა ახალი წელი. ახალი წელი იყო, რა თქმა უნდა, ნუ ხო ჩვენ ზეიმოვთ ორჯერ. და როგორც საქართველოში? ფაქტიურად საქართველოში მეთმეს აქ უფრო მეტად, იმიტომ სკოლები ახალი კალენდრით არის, ბავშვები სკოლაში საზეიმო შეხვედრებს მართავენ. ნუ რა თქმა უნდა, რელიგიურ თვალსაზრისით შეეხება პირვა ჩატარდა. წმინდა პანტელეიმონის ტაძარში 10-ში სამწუხაროდ ძალიან გვიანი იყო და სამწუხაროდ არ იყო ძალიან გამოკვეთილი ქართული ნაწილი. ჩვენმა გუნდმა მიიღო მონაწილეობა იქ, მაგრამ სასურველი იყო უფრო მეტად მიეღო და ქონოდა ამის საშუალება. მაგრამ სამაგიეროდ არსებობს ბავშთა გუნდი, რომელიც, ნუ ჩვენ არ უძოდებთ მარტო მგალობელთა გუნდით, ესეთ ხშირად გვესმის, რომ გუნდი აუცილებლად უნდა იყოს მარტო რელიგიური და მარტო საეკლესიო ფუნქციის მქონე. საბერძნეთში, სადაც დიდად არიცნობენ ქართულ მუსიკალურ ხელოვნებას, ჩვენს პოლიფონიას, ძალიან დიდ პროპაგანდა გჭირდება კარგი თვალსაზრისით ან სიტყვის კარგი გაგებით, რომ გავაგებინოთ ბერძნებს ჩვენი მუსიკალური მონაცემების სიმაღლეებია, უნიკალურობა ქართული პოლიფონიის. ამიტომ ჩვენ გუნდს, რომელსაც ჰქვია წმინდანინოს სახელობის ქართული პოლიფონიური მუსიკის გუნდი, შედის არა მარტო საეკლესიო, არამედ საერო ხალხური სიმღერების, პოლიფონიური სიმღერების, და მას ხავს სტუდია და პატარა გუნდი ბავშვების. აი ეს გუნდი აქტიურად მონაწილეობს ახლა ყველა ღონისძიებაზე, სკოლებში, წალილოს მღერის, საშობაო კონცერტებია, სადაც რელიგიური სიმღერებიც არის, გალობებიც არის და ამავე დროს არის ხალხური სიმღერებიც. ახლა ჩვენ ამ კვირასაც გვექნება, აქ არის აკროპოლთან ახლოს წმინდა გიორგის პატარა ეკლესია ბერძნული, სადაც დიდი კულტია ქართული, ასე ვთქვათ, წმინდანების, წმინდა გაბრიელის ხატი აქვს და წმინდა ნაწილები, დასაცმელია მისი ჩასაცმელი და ბერული დასაცმელი და ამიტომ იქ სამოსი ხშირად არის ქართულების შეკრების ადგილი და ამ კვირას ჩვენ იქ ჩავატარებთ აუცილებლად, მივიღებთ მონაწილეობას ლიტურგიაში ეს პატარების გუნდი განსაკუთრებით და წარმოჩინდება და ალბათ მაგალითს მისცემ სხვა ბავშვებსაც, მშობლებსაც, რომ სასურველია, რომ ჩვენ არა მარტო ცეკვაში ვიყოთ გაერთიანებული და სპორტში, რომელიც ხშირად აქ ძალიან კარგი მაგალითები გვაქვს ჩვენ სპორტული ესეთ სკოლების, ახალგაზრდობა მიდის, იმიტომ აქ არსებობს ძიუდოს სკოლა, მოიხსენოთ, რომ ფაქტიურად ქართველების მიერ არის დაარსებული და ქართული სკოლის მიერ, და ასევე რომ მოვიდნენ და მოიყვანონ ბავშვები სიმღერაზე და გალობას. ხე ბატონო ავთო, მინდა აღვნიშნო, რომ თქვენ ახლა გამოგვიგზავნეთ არაჩვეულებრივი სიმღერა შესრულებული, რომელიც ათენის წმინდა პანტელეიმონის სახელობის ტაძარში გამართა. აი ამის შესახებ რომ თქვენ დავად მოგვაწოდოთ ინფორმაცია, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანი ფაქტია, როცა საბერძნეთი გითმობთ თქვენ ამისთვის სასულიერო წრე, გითმობთ ტაძარს ქართული სიმღერის შესრულებისთვის.
ეს არის ადრინდელი ჩანაწერი ამ წინა კვირის არ მოესწრო სამწუხაროდ ამ შობის გუშინ წინ ჩატარდა. ეს არის დიდი გუნდი, რომელიც მონაწილეობდა მაშინ გუნდების დათვალიერებაში. თვითონ ტაძარში გამართა გუნდების, ასე ვთქვათ, კონცერტი, სხვადასხვა ქვეყნის გუნდები იყვნენ, ანუ სხვადასხვა ენოვანი, ვთქვათ, იქ იყო. დიახ, ახლა მსაური ქართული, დიახ. ახლა დაგემშვიდობები. დიახ, დიახ, გისმენთ ბატონო. ეს ალინოს თუ მეორე, ისიგი მეორე შესრულება, სადაც სოლისტიც ყოს ნატალია ყაზაიშვილი. ო, ნატალია ყაზაიშვილი ასრულებს როგორც. აი ეს მე და მიაქციეთ, აი ეს ბავშვი არის, ახლა ამ წუთში ავსტრიაში სწავლობს და ეს არის ჩვენი მე აღზრდილი, როდესაც თქვით რომ მე ახლა ვეღარ მოვulit მეტად მას და სჭირდება მას სხვაგან სწავლა, ან საქართველოსში უნდა დაბრუნებულიყო და ის გავაგზავნეთ საქართველოში, მივიღეთ ის კონსულტაცია კონსერვატორიაში, მაგრამ ბავშვი მე მის გამო რო მშობლების აქეც იყო, წავიდა ავსტრიაში და იქ აგრძელებს სწავლას. აი მოусმინეთ ამ ფანტასტიურ ხმას მართლაც. წარმატებებს გისურვებთ, ბატონო ავთო, ძალიან დიდი მადლობა რომ ჩაგვთოთ, მოიცალეთ ჩვენთვის და წარმატებებს და გაძლიერებას გისურვებთ. გაძლიერეთ ქართული დიასპორა ზაბეთნეთში. არაჩეულებრივია. არაჩეულებრივი ხმა აქვს და წარმატებებს უსურვებთ და ასეც მოხდება, დარწმუნებული ვარ, ისევე როგორც ჩვენ ძალიან ბევრ საოპერო დიდ თეატრებს სცენაზე გამოდიან ქართველი მომღერლები და ეს ჩვენი ტრადიციაა უკვე. და დარწმუნებული ვარ, ანიტა ხომ ეს გოგონა? ნატალია ყაზაიშვილი. დარწმუნებული ვარ, რომ მასაც დიდი წარმატებები ექნება. ეს ფიქრობარის მაინც დადებითი მხარე ემიგრაციის. დიახ, ეხლა საქმე ისაა, რომ ძველ ემიგრაციაში ძალიან ბევრი მომღერალი ყავდა, იგივე მიშელ დარიალი, იგივე სიხარულიძე, გიორგი ბარიტონი იყო, გიორგი სიხარულიძე. ყავდნენ და ნიჭიერი. ქავტონსთან. ბატონო, გალობლებს თუ გაიხსენებთ, რომ ტაძარში პარიზში. ეხლა მინდა რომ ტაძრის და ეკლესიის თემას შევეხო. ეხლა დღეს უკვე ევროპაში ბევრი ქართული მართლმადიდებლური ტაძარია. ქართულზე ვლაპარაკობთ, თორემ ამამდე ციყო რა საკვირველია ბერძნულიც, რუსულიც ევროპის ძალკეულ ქვეყნებში. და რაც შეეხება ძველ ემიგრაციას 10 წლის მანძილზე, ისინი ბერძნულ და რუსულ ეკლესიებში ესწრებოდნენ წირვალოცვებს და 1931 წლის 31 მაისს დაარსდა პირველი ქართული
წმინდა ნინოს სახელობის ეკლესია პარიზში და ეს იყო დიდი ბედნიერება ქართული ემიგრაციისთვის, რადგან სას გუნდი მერანი ჩამოაყალიბა, როგორც მახსოვს ბატონმა ოთარმა. დი ეს შემდეგ და არსების დროს ბატონი ოთარი ჯერ არ იყო. ასე ნუ დააბერებ. დიახ და რაც მთავარია, ქართულმა აი ქართული ეკლესია იყო ადგილი და კერა არა მარტო იმისათვის, რომ ქართველებს ელოცათ და ეს იყო რასაკვირველია უმთავრესი და წმენაში განმტკიცებულიყვნენ, არამედ ერთმანეთი ეპოვათ და მომხდარიყო ეროვნული გაერთიანება და ასეც მოხდა. სწორედ პარიზის წმინდა ნინოს ეკლესია იყო ქართველთა ერთიანობის ერთ-ერთი საძირკველი მთავარი და პირველი წირვალოცვა აღავლინა აქ უკვე წმინდანად შერაცხულმა მამა გრიგოლ ფერაძემ და პირველი რაც თქვა ეს იყო ის, რომ როგორც იქნა გაირღვა ჯადოსნური წრე და 10 წლის შემდეგ ჩვენი ხეტიალისა დავბრუნდით ქართული ეკლესიის წიაში. რასაკვირველია, ეს არ იყო ეკლესია ისეთი, როგორც ჩვენ ვიცით ქართველოში, ტაძრები უნიკალური ფრესკებით მოხატული და უნიკალური ხატებით შემკული. ეს იყო ჩეულებრივი სამლოცველო ოთახი, მაგრამ იქ ტრიალებდა დიდი ქართული სული და დიდი წირვალოცვა აღევლინებოდა ამ ტაძარში. და რაც მთავარია, სამრევლო საბჭო შეიქმნა მანამდე და სწორედ ამ სამრევლო საბჭომ მოახერხა, რომ ეკლესიის დაარსებაზე თანხმობა მიეღო. სხვათაშორის 80-იან წლებში ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი რამდენჯერმე ესტუმრა წმინდა ნინოს ეკლესიას პარიზში. თქვენ გაქვთ ჩანაწერი, მე გადმოგეცით შარშან თუ შარშან წინ ერთობლივი წირვისა, ჩვენი პატრიარქის და იქაური მოძღვრის მამა ილია მელიას ერთობლივი წირვა აღევლინა. ეს ძალიან დიდი დიახ, ეს ეთერშიც იყო და მსმენელმა მოისმინა. ეს იყო დიდი ბედნიერება მაშინ ძველი ქართული ემიგრაციისათვის. ეხლა რომ გითხრათ, რომ მე სიხარულით ვეგებები იმ ფაქტს, რომ ემიგრაციაში ძალიან ბევრი ქართველია დღეს, ნამდვილად არ არის ასე. ეს ჩემთვის არის ძალიან დიდი ტკივილი. რაც არ უნდა კარგად იყოს ქართველი სხვაგან, ის მაინც მოილტვის და კარგია რომ მოილტვის საქართველოსკენ და ცხოვრობს ტრაგიზმით, ნოსტალგიით და საშინელი განცდები აქვთ მათ. მე არც ერთი დღე არ მიცხოვრია ემიგრაციაში, მაგრამ მე მთლიანად ცხოვრობ მათი ცხოვრებით, რადგან ჩვენს მუზეუმში, ქართული ემიგრაციის მუზეუმში დაცულია უამრავი პირადი წერილი, სადაც დაუფარავად ჩანს მათი ტკივილი, განცდები და განწყობები, რაც ახლდა მათ ცხოვრებას. მე არ დამავიწყდება მაშინ, როდესაც ბატონმა გურამ შარაძემ ლევილიდან ჩამოიტანა სამთავრობო არქივი, თან ჩამოიყვანა საქართველოში ბატონი მამია ბერიშვილი, რომელიც ნოე რამიშვილის დისტული გახლდათ და რომელმაც ბევრი ტანჯვა გადაიტანა და იმჟამად ის პატრონობდა ლევილში დარჩენილ არქივს. არ მავიწყდება მე მის ცრემლები, ოდესაც ის საუბრობდა და ყვებოდა იქაურ ცხოვრებაზე, ხშირად ატირდებოდა ხოლმე, რომ მეო მაინცო მიჭირდაო, მაგრამ მაინც კარგად ვიყავი, როცა ჩემს სამშობლოს ძალიან უჭირდაო და წუხდა და სინანულში იყო, რომ ვერ დაეხმარა სამშობლოს. ისინი ძალიან ეხმარებოდნენ სამშობლოს, გარდა იმისა, რომ წირვალოცვა აღევლინებოდა და ეს იყო სისტემური და მამა გრიგოლის შემდეგ გახლდათ ჯერ მოდელი ნიკოლო საბახიძე, რომელიც ძალიან საინტერესო პერსონა იყო და ლევან ზურაბიშვილი მასზე ამბობდა, რომ ტიპიური სოფლის მოდელიაო, ძალიან თბილი და მოსიყვარული, ანუ ხალხთან ძალიან დაახლოებული. ხოლო მას შემდეგ უკვე მამა ილია მელია, რომელიც გახლდათ მართლა ემიგრაციის მამა და პატრონი, დღესაც არაჩვეულებრივი მოძღვარია წმინდა ნინოს ეკლესიაში. ეს გახლავთ მამა არჩილ დავრიშაშვილი, ძალიან კარგი ქართველი, ძალიან კარგი პიროვნება და პატრონი ნი დღევანდელი ემიგრაციისა. ქავდან რუსთან ჩვენ თანამედროვე ემიგრაციის ახალი თაობის წარმომადგენელი გსურს გავაცნოთ მსმენელს, თეონა კოროშენიძე, რომელიც ამერიკაში 4 წლიდან ცხოვრობს, ბებიამ ჩაიყვანა ამერიკაში და იქ ძალიან პოპულარული მომღერალია. 70-იან წლებში პოპულარული ქართველი მომღერლის ეთერ იოსებიძის ქალიშვილია, იმედია გახსოვთ. კი, როგორია ეთერი? თეონა, დედის
გარდაცვალების შემდეგ ბებიასთან ერთად ამერიკაში წავიდა და მთეონა ერთი თვის იყო სამწუხაროდ, როცა დედა გარდაეცვალა. დღემდე იქ ცხოვრობს, როგორც მსმენელებს უთხარით და ითვლება წარმატებულ მომღერლად. ჩვენ ახლა მსმენელებს სთავაზობთ ინტერვიუს თეონასთან. თეონა, გილოცავთ, მშობა ახალ წელს მრავალს დაესწარით, ბედნიერად ჯანმრთელად და წარმატებებს გისურვებთ. თეონა, სად ხვდებით და როგორ ხვდებით ამერიკაში ახალ წელს? როგორც ვიცი, წლებია ამერიკაში მოღვაწეობ. მეც პირველ რიგში გილოცავთ, მთელ საქართველოს ვულოცავს ახალ წელს. მე ხვდები წელს მაიამიში, მუშაობ. როგორც ყოველთვის, ალბათ 16 წლიდან სულ მუშაობ. და გარეთ ხვდებით ყოველთვის? ხო, ახალწელი ისე არ მიგრძნია, მე მგონი 16 წლიდან სულ მუშაობ. მაგრამ წელს კარგი, იმიტომ რომ მაიამიში მივდივარ ცოტა სითბოში და იქ ვიქნები. ტრაქციან ცივა ნიუ-იორკში ამახავ. და მაიამიში სად უნდა იმღეროთ? მაიამიში ძალიან დიდი რესტორანი არის. Catering Hall არის უფრო სწორად რესტორანი, არა ის უფრო მეებს ბანკეტებს აკეთებენ და მანდ უნდა იყოს ქორწილი ახალ წელს და მანდ მუშაობ. და როგორია ამერიკული ახალი წელი? წლებია ხო? 20 წელია. რამდენი წელია თეონა ამერიკაში ცხოვრობ? მე აქ გავისარდე უკვე 21 წელია აქვა. ხო, კარგად საუბრობ ქართულ ენაზე. როგორ შეძლებია ესე კარგად რომ იცი ქართული ენა? მიუხედავად იმისა, რომ ინგლისურენოვან საზოგადოებაში გაქვს ურთიერთობა, როგორც ვიცი. როგორ და ჩემი ოჯახი ყველა ქართულად ლაპარაკობს სახლში. ბებია ჩემს, ხო, ჩვენ ყველა ქართულად ვალაპარაკებით და თან ეს ბოლო პერიოდი ჩამოვდიოდი საქართველოში და მანდ უფრო ავითვისე, მაგრამ სახლში ლაპარაკობთ ყველა ქართულად და იმიტომ. და თქვენი ოჯახი როგორ შეხვდით შობა ახალ წელს? ან სუხარო ჩემო ჯახთან ვერ ხვდები ხოლმე ახალ წელს, იმიტომ რომ ყოველთვის მიწევს მუშაობა, მაგრამ როცა ბრუნდებით შენ? ხო, დაიწყეს ყოველ წელს, მგონი მეკვე არო ერთო, მგონი წევრი მეკვე დაიწყება, ხო? მაინც ითვლება ამბობენ, მაინც ითვლება. ხო, მაშინ ვარ ხოლმე, იმიტომ რომ მოვდივარ ყოველს ძინავს. მაგრამ და რა ხდებათ შინ? მაგიდან ხდება გაშლილი გოჟინახებს კანფეტებით, რა აი როგორც ქართული სუფრა არის, ახალწელს ყოველთვის ეგრემ ხდება ხოლმე. და რას სამზადებთ ხოლმე ქართული კერძებიდან? რომ ის მარტო ახალწელს მზადდება ხშე შემთხვევაში. იცი როგორ ახალწელს არ მიყვარს და სიმოცე რომ გიყვარს ყველაზე მეტად აი შემწორ გოსვენის ხოლმე. აა, გაქვთ ხოლმე შემწარი კოჭი? კი, გვაქვს ყოველთვის. თორე აი ტკბილ მის გოზინაყი შოკოლადები რაღაცები დიდად. ქართული ღვინო გაქვთ სუფრაზე? კი, ქართული ღვინო გვაქვს და ყოველთვის. გიგზავნით ვინმე თუ? არა, იყიდება ყველაფერი. რასამ ქართული ღვინო იყიდება ნიუ-იორკში? კი, როგორ არის? რომელი ქართული ღვინო იყიდება? წინანდელს ეს სარაჯიშვილის კონიაკიც და ყოველფერი. ქართული მაღაზია თუ ქართული მფლობელი ყავს? მარკეტია. სასმელი მაღაზია, ყველანაირი, ყველა ქვეყნის სასმელი იყიდება და ქართულიც არის ყოველფერი. ქართული ყველი იყიდება. საინტერესოა. იყიდება ოდ ეს მარტო ბრუკლინში. ბრუკლინში ეს ქართული მაღაზია თუ როგორი იარლიკით იყიდება? ქართულ მაღაზიებშიც და რუსულ მაღაზიებშიც. და რუსულ მაღაზიაში როგორი იარლიკით, ქართულია თუ რუსული? გონი ქართულები აკეთებენ და მე მეაქვს და ყიდიან. ქართული სიმღერა გახსოვთ რომელი? მე ან ასრულებთ, ვიცი რომ ძირთადად პოპის მომღერალი ხარ. ასახა ყო ნებისმიერი ქართული სიმღერა, რომელსაც მღერით ხშირ შემთხვევაში ოჯახთან ერთად დღესასწაულებზე, შიროცა ბრუნდებით. ქართული ახალი წელი გაქვთ თუ უფრო ამერიკული? სიმართლე რომ გითხრა, მე უფრო ამერიკული, იმიტომ რომ მე ამერიკულად ხვდები. როგორც ყოველთვის ამერიკაში უნდა იმუშაოს. მაგრამ ძმე ძალიან ვერ თობი ხოლმე. მირეკავენ ხოლმე, არ არსებობს რომ მე ჩემი ოჯახიდან არ დამირეკონ. ზოგჯერ ისე ყოფილა რომ მიმშავი ესეთ ადგილას რომ ჩემი ოჯახი იქ მოსულა ჩემს გამო
და ის გადავხდია ახალი წევრი ერთად ყოფილი მიყავით, მაგრამ ეს ხშირად არ ყოფილა ალბათ ერთხელ თუ ორჯერ. თუმცა ის არ არსებობს რომ 12 საათზე მე ან მე არ გავურეკო. ზოგჯერ ისე არ ხომ რომ მე 12 რო ხდება მღერი ის აბას ჰაპი ნიუ იერ. შუა სიმღერაში დამირეკავს ჩემებისთვის და თან რომ მღერი და თან გიმოცავს და რაღაც. მოდი რა გვიმღერე ექსპრონტად. აი, მოწები გვიმღერე. გვიმღერე. პატარა ეპიზოდი, ძალიან. აი, მისამღერე გიმღერე. მისამღერე კი. Happy New Year. May we all have a better now and then of the world where every neighbor is a friend. აი, ხმამაც ფასწავდი. თეონა, ბავშვობის ახალწელი არ გენატრება საქართველოში? თუ ამერიკული? მე არ მახსოვს ახალწელი. ბავშვობის ახალწელი არ გახსოვს. ანუ 5 წლიდან ამერიკაში ვარ და საქართველოში არ შეხვედრი ხარ 5 წლის შემდეგ? კი, ალბათ შეხვედრი. კი, მე შეხვდი, რომ ვიყავი ჩამოსული. მე მგონი 3 წელიწად ზედიზე შეხვდი. მე საქართველოში ახალგაზრდა. და როგორი იყავს შენთვის ქართული? 2011 და 2012-ში. ანუ ამ ბოლო პერიოდში და როგორი იყო ეს ქართული ახალგაზრდა? ქართული მეგობრების წრეში თუ ამერიკულად გაატარიანაც? ამ პირველი ახალი წემი ჩემ არ ვიცი სატავს ვიყავი და ჩემი ორი დაკრები მყავს მანდ და მაგათ სახლში შევხვდით, მაგათ ოჯახთან ერთად. მერე წავედით მაგდროს მგონის თითი კლუბში. ხო. და ვიცი, შემდეგ წელს ნუ სახლში ყოველთვის ჯერ როგორც იციან საქართველოში სახლში ოჯახთან და მერე სადღაც წავედით არ მახსოვს და. თეონა, რა გახსენდება ამერიკაში თქვენ მეგობრების წრეში? არის რამე ესეთი განსხვავებული ამერიკელებისთვის ტრადიციული ახალი წელი? სიმბოლური თეატრი. ის არის როგორც საქართველოში უაჭონის სახლში უნდა შეხვდე ჯერ. ესეთი ტრადიცია და მე მიდიან და აქ პირიქით მე არ ვიცი არავინ რომ სახლში ხვდება. არ გამიგია ჩემ მეგობრებისგან ჩემ რა ვიცი რომ აი ჩვენ სახლში ხვდებით ახალდა. და რა ხდება გარეთ ამერიკაში? ან მანჰეტენზე ეს ბურთი რო واردება იქ არიან ან რესტორანში არიან ან კლუბში ან ეგეთ ადგილას. თანა რას ეტყვით თქვენს თანამემამულეებს საქართველოში და ამერიკაში მცხოვრებ ჩვენს ქართველებს? კიდევ ერთი წანი მინდა რომ საქართველოში გავატარო ახალი წელი მართლა, იმიტომ რომ აი მე ძალიან მომწონს ეს ყველანაირი ქართული ახალი წლის ტრადიცია. აი ძალიან მომწონს. მომწონს ის რომ ოჯახებთან ერთად ატარებენ ახალ წელს. რომ სახლში არიან. აი რა ვიცი, ძალიან მინდა რომ მანდ ვიყო ახალ წელს. მამა ჩემთან ერთად, მამიდა ჩემთან ერთად, ჩემ ახლო აი ახლობლებთან ერთად, მეგობრებთან, მაგრამ აი სამწუხაროდ არ ხსნება და მინდა რომ ყოველს ძალიან წარმატებული დამთავრდი. დავით, აი კარგი წელი მოსულო ყოველს საქართველოში და აქაც ყოველ ქართველს ვინც უსმენს ამ რადიოს ყოველ რომ კარგი წელი ქონდეთ. არა ბოღმიანი, არა ისეთი როი ცუდი წელი არასდროს არ მინდა რომ არავის ქონდეს და რა ვიცი, მეც ეგრე ვუსურობ ჩემ თავს. თქვენს ყველას მანდ. მადლობა, ვინ დატოვე საქართველოში თეონა, ვინ ყავს? მანდ мама მყავს, მამიდა მყავს, შეყვარებული მყავს, მეგობრები მყავს, რა ვიცი, ყველა. რამდენი ხანი არ გინახავს мама და მამიდა? ეხლა დიდი ხანი არ არის, იმიტომ რომ თემე ზაფხული საქართველოში ვიყავი და ეხლა სექტემბერში ჩამოვედი უკან აქ. მაგრამ უკვე 3 წელი გახდება რომ არ არის. და გენატრება და რას ეტყვით? შეგიძლიათ ეთერით მოეფეროთ, მიულოცოთ ახალი წელი? ძალიან მიყვარხართ, ძალიან მენატრებით, მინდა რომ აი მართლა ძალიან კარგი წელი გქონდეს. მინდა რომ მე მანდ ვიყო. აი ისეთი საქართველო მინდა რომ იყოს, რომ აი მე შემეგოს მან ოფნა. და როგორი საქართველო გინდა იყოს თეონა? აი რომ
შემეძლოს მან ყოფნა რომ კონდეს ესეთი შესაძლებლობა რომ აქ დარჩე და იმუშო. ხო, აი დავის, აი მე მირჩევნია მან ვიყო ვიდრე აქ, მაგრამ სამწუხარო ჯერ. მაგრამ ყველაფერი წინ არის, იმედია ახალი წელი ამ სურვილებს შეგვისრულებს. იმედი მოგცა. და თქვენ ამ დიდ სურვილს შეასრულებს და ჩამოყალიბდეთ საქართველოში. ძალიან დიდი მადლობა, მეც ეგრე მინდა, იმიტომ რომ სამი წელი გედობა სხვათა შორის საქართველოში მოგერიყო და სულ. ძალიან დიდი მადლობა, თეონა, წარმატებებს გისურვებთ. ბრავალს დაესწარით ბედნიერი, ჯანმრთელი, გახარებული და მალე დაგვიბრუნდით საქართველოში და ამბობთ. ძალიან დიდი მადლობა, იგივე გისურვებთ და უფრო მეტ ვიდრე თქვენ. გავდა რუსთან თეონა კოროშინაძის სიმღერის ფონზე მინდა ჩვენ გადაცემა დავასრულოთ საერთოდ ამ და მეც მისარგებლებ აი ამ ლამაზი სიმღერის ფონით და მივულოცავ სრულიად საქართველოს ქართველებს და ემიგრაციაში მცხოვრებ ყველა ქართველს შობა ახალ წელს და მერთმა ქნას ყველა მათი ოცნება ახდენილი იყოს ვისაც სურვილი აქვს დაბრუნდეს ამის შესაძლებლობა მისცემოდეს და გაძლიერებულიყონ განდკი ცებულიყონ რწმენაში და ღმერთი მათთან არის, ღმერთი ჩვენთან არის და ჩვენ სამშობლოსაც გადაარჩენს და ყოველ ჩვენგანს. გაიხარეთ ჩემო ძირფასებო ემიგრანტებო. სმენებს შევახსენებ, რომ ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი იყო ქართული ემიგრაციის მუზეუმის წამყვანის სპეციალისტი რუსთან კობახიძე, წამყვანი იამახარაძე, პროექტის ავტორი ნანა ლომიძე, მიმართულების პროდიუსერი ნათია არველაძე, ხმის რეჟისორი თამარ ჯანიაშვილი, გემშვიდობებით. მარშრუტები.